მოგესალმებით ბათუმელების პირდაპირ ეთერში ბათუმში ვართ საკონსტიტუციო სასამართლოსთან არიან ისევ შეკრებილი მოქალაქეები რომლებიც გამოხატავენ პროტესტს იმ პროცესების გამო რაც ხდება ქვეყანაში მას შემდეგ გამოხატავენ პროტესტს როცა ოცნების ანტიკონსტიტუციურმა მთავრობამ შეაჩერა ევროინტეგრაციის პროცესი მას შემდეგ წელიწადზე მეტი დრო გავიდა მაგრამ მთელი აფრის განმავლობაში მუდმივად დაარფლოთ ბათუმში მოქალაქეები გამოხატავენ პროტესტს და არ წყდება ეს პროტესტი იმის მიუხედავად რომ არაერთი რეპრესიული კანონით თუ მეთოდით ცდილობს ოცნების ანტიკონსტიტუციური და არალეგიტიმური მთავრობა რომ ამ ქვეყანაში გააქროს პროტესტი მათ შორის ტროტუარზე შეკრებაც და პროტესტის გამოხატვაც საპროტესტო აქციის მოწყობაც ფაქტობრივად გააუქმა ოცნების მთავრობამ ამის გამო მან პატიმრობაც კი შემოიღო თუ აქციის მონაწილე არ შეუთანხმებს თავის პროტესტს და თავის საპროტესტო აქციას შინაგან საქმეთა სამინისტროს, ხოლო შინაგან საქმეთა სამინისტროს შეუძლია რომ განუსაზღვროს აქციის მონაწილეებს აქციის ჩატარების დრო და ადგილი, რაც ფაქტობრივად ნიშნავს პროტესტის გაუქმებას. ასეთი კანონი მიიღო რამდენიმე დღის წინ ქართული ოცნების არალეგიტიმურმა პარლამენტმა, რომელსაც უკვე მოაწერა ხელი ქართული ოცნების პრეზიდენტმა მიხეილ ყაულაშვილმა, თუმცა მოქალაქეები ისევ იკრიბებიან ქუჩაში მშვიდობიანად გამოხატავენ პროტესტს და ამბობენ რომ ისინი არ დაუშვებენ იმას რომ ამ ქვეყანაში დამყარდეს დიქტატურა ჩაკეტილი დარჩეს გზა ევროპისკენ და არ დაუშვებენ იმას რომ ამ ქვეყანას ყავდეს პოლიტიკური პატიმრები რომელთა რაოდენობაც ასევე არის 150-ზე მეტი, მათ შორის მზია ამაღლობელი ჟურნალისტი, პირველი ქალი პოლიტიკური პატიმარი საქართველოში, ჟურნალისტი, რომელიც არის ციხეში, უკანონო პატიმრობაში, საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ. მზია ამაღლობელი უკვე თითქმის მთელი ერთი წელიწადია რჩება ციხეში, მას 2 წელი თავისუფლების აღკვეთა შეუფარდა ბათუმის საქალაქო სასამართლოში მოსამართლე ნინო სახელაშვილმა 2024 წლის 6 აგვისტოს ეს არის უკანონო დაუსაბუთებელი გადაწყვეტილება, რადგანაც სილის გაწმის გამო გაასამართლეს მზია ამაღლობელი, როცა მას ის მოყვა პოლიციელების ძალადობის ქვეშ და მან გააწყდა სილა პოლიციას, ბათუმის პოლიციის უფროსს, სწორედ მას შემდეგ, როცა ეს აყენებდა აქციის მონაწილეებს შეურაცხყოფას და ძალადობდა მათზე, ამ საპოლიციო ჭყლეტაში მოხვდა მზია ამაღლობელიც და სწორედ უფლებადამცველების და არაერთი უფლებადამცველი ორგანიზაციის შეფასებით ეს განაჩენი, რომელიც დადგა მზია ამაღლობელის მიმართ არის უკანონო და დღეს ამის ერთ-ერთი ყველაზე მკაფიო მაგალითი დემონსტრაცია იყო ევროპარლამენტში, სადაც მზია ამაღლობელს გადასცეს სახაროვის პრემია, ევროკავშირის უმაღლესი ჯილდო ადამიანის უფლებების კუთხით და ეს არის იმის ხაზგასმა თუ როგორი სიმბოლური გამოხატულება აქვს მზია ამაღლობელის საქმეს და რა მდგომარეობა ადამიანის უფლებების კუთხით საქართველოში, სად არის ახლა საქართველო და ასევე ამ პრიზის გადაცემა ნიშნავს ალბათ იმას, რომ როგორ ხედავს ევროკავშირი დღეს საქართველოს და საქართველოში არსებულ მდგომარეობას. მინდა გავისაუბრო ბათუმში დღეს საკონსტიტუციო სასამართლოსთან გამოსულ მოქალაქეებს, სწორედ ამ სახაროვის პრემიასთან დაკავშირებით. საღამომშვიდობისა, რო გაგესაუბროთ სახაროვის პრემიაზე მიდან, გითხოთ რას ნიშნავს ქართლის ამ პრემიის გადაცემა მზია ამაღლობელისთვის. კარგით, მადლობა. ლარა, მოდი თქვენ გითხავთ. ლარა ქარციევაძე სტუდენტი. ლარა, თქვენთვის რას ნიშნავს ეს ამბავი, როცა ევროპარლამენტმა გადასცა მზია ამაღლობელს ჟურნალისტს, გამოცემა ბათუმელების და ნეტგაზეთის დამფუძნებელს და დირექტორს სახაროვის პრემია, რომელიც არის ევროკავშირის უმაღლესი ჯილდო. რას ნიშნავს ეს ამბავი თქვენთვის? ის რომ ევროკავშირი რეალურად აღიარებს ამ ქვეყანაში რუსული რეჟიმის ხარჯლებში თავისუფალი მედიის არსს, მნიშვნელობას და საჭიროებას. ეს ჯილდო მზიას როგორც პიროვნულ დონეზე, როგორც თავისუფალი მედიის წარმომადგენელს, როგორც ღირსეულ მებრძოლს და ადამიანს ეკუთვნის ღირსეულად და ესე ვთქვათ, აი მზიას ეს ჯილდოები, რაც აქვს მიღებული და თუნდაც ეს მნიშვნელოვანი
ჯილდო აღიარება ის რომ ეს არა მხოლოდ მატერიალური ჯილდო ხო აღიარება რომ ევროპა აღიარებს მზიას როგორც თავისუფალი მედიის მთავარ ღირსეულ წერტილს. აი კონცეფს ეს რეალურად არც აწყობთ და ამის მიზეზი აქვს, იმიტომ რომ მთავარი ადამიანი როცა პოლიპატიმარი ვინც ყავთ, ხა მათ შორის არის მზია ამაღლობელი და მათთვის ეს არის ანტიპიარი რეალურად. მაგრამ გარდა იმისა, რომ პერსონალურად ხედავს ევროპარლამენტი, ანუ ევროკავშირი მზია ამაღლობელის დამსახურებას მედიის კუთხით, გარდა ამისა, მაგ ჩანს ევროკავშირი როგორ ხედავს საქართველოს აქ არსებულ მდგომარეობას და პრობლემებს. და ეს რა სულის თქვენი აზრით? გამოუდინი გაგიჩნდათ ამ პრემიის გადაცემის შემდეგ? სამწუხარო მოლოდინები დიდი ხანია აღარ მაქვს სამწუხარო მოხდა სამწუხაროდ გარდა იმისა რომ ქართულმა ერმა ესე სისტემური პროტესტი და წინამდებობა უნდა გაუწიოს რუსულ რეჟიმს. დანარჩენი რასიზმს ევროკავშირი, ევროპა და სხვა ჩვენი თანამოაზრეები ქვეყნები ჯერჯერობით მაინც ასე თუ ისე გავლენას ვერ მოახდენს გარდა სანქციებისა, რომელიც ხო სანქციებია ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი. ხო ამასაც გავუსვა ხაზი მზია ამაღლობელმა დღეს თავის სიტყვაში, როცა მან მიმართა ევროპარლამენტს, რომ მჯერა დემოკრატიული და თავისუფალი ევროპის და რომის დარჩება ის ამ დემოკრატიული ღირებულებების დამცველი, მათ შორის ჩვენს რეგიონში. ნამდვილად. და ეს სანქციები ძალიან გვჭირდება. ეხლა მithomდეს ბიძინა ივანიშვილის მიმართ იქნება გამოყენებული ეს სანქციები, რომელიც სამწუხაროდ ჯერჯერობით არ ჩანს. მადლობა, ეს ლარი ქართულაძე იყო, სტუდენტი, თქვენ მოსმენთ ჩვენს პირდაპირ ეთერში. საღამოშიდობის შეიძლება გაგისაუბროთ? მოდი თქვენ რო გაგისაუბროთ. მერაბს მოუსმინოთ მაშინ მერაბ ჯიხაძე. მერაბ რას ნიშნავს თქვენთვის ეს ამბავი სახაროვის პრემიის გადაცემა მზია ამაღლობელისთვის? რას აჩვენებს? აი ამ პრემიის გადაცემა, რომელიც არის ევროკავშირის უმაღლესი ჯილდო, მისი გადაცემა მზია ამაღლობელისთვის. პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ მზია იმსახურებდა ამ ჯილდოს და დამსახურებულად მიიღო ეს პრემია როგორც დევნილმა ჟურნალისტმა. ზოგი ფიქრობს, რომ აი ციხეში როზის იერია, იმიტომ აძლევენ ამ ჯილდოს, მაგრამ რეალურად მზიამ გააშიშვლა ეს სისტემა და ეს რომ ციხეში ზის, მისი ციხეში ჯდომითაც ჟურნალისტურ საქმიანობას ეწევა, რომ სისტემას აშიშვლებს და გავიგე. ლიაში ასეთი ნათქვამი, რომ ქველი კაცის გზა ყოველთვის ეკლებით არის სავსე მას წინ ეგუება ბოროტი კაცის ეგოიზმი და ტირანია და ზუსტად იმ ბოროტი ხალხის ეგოიზმის და ტირანიის გამო ზის სიადრეს ციხეში, მაგრამ რაღაციდან ინფექციური სამყაროდან მოდის ის იმპულსები, სიგნალები თუ მყავს ციხეში და რავი თუ ჩვენ საზოგადოებას რაღაცა შეჩენი ადამიანური რაღაცა მიუხედავობა უნდა იგრძნოს იმის გამო რომ ასეთი ჟურნალისტები წესრიგში და არ ეწევა თავის საქმიანობას და ეს ასევე ნიშნავს დანახვას, რომ ევროკავშირი ძალიან კარგად ხედავს რა ხდება ამ ქვეყანაში, ხო როგორია აი უფლებების დაცვის მდგომარეობა საქართველოში, რა ხდება საქართველოში, ხო? რა სulis ამის შემჩნევა ევროკავშირიდან და ამის ასე აღიარება? ევროკავშირი გვეუბნება ჩვენ ვართ რაღაცნაირი როგორ თქვა კოგნიტური დისონანსი არის აქ ქვეყანაში ეს კოგნიტური დისონანსი თითქოს ევროპისკენ მივდივართ თითქოს გზისკენ არ გადაგვიყვება და მთავრობა იძახოს რომ ჩვენ ევროკავშირში გაწევრიანებაზე უარი არ გვიქვთ, მაგრამ ამავდროულად საპირისპირო საქმეებს ეწევა მიდის მასშტაბური დაჭერები ადამიანების აწირვა ციხეში ჩაჯერნა ასე შემდეგ და ასე შემდეგ დაჯერიმება, მოწამვლა, ხო რასაც თქვენ საქმე არაერთ მეთოდთან რომელიც 30-39 წელს ხდებოდა და ახლებით იგივე რეპრესიები მიდის, უბრალოდ დღეს სხვა ეპოქაში ვარ და ხალხს ვერ არქვეყენ, მათ უჭერენ და ციხეში აგებენ და საყვარელ სამსახურები დამუშვებენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და აი ზუსტად ევროკავშირი დოქტორი და საქმეები და ყოველი მათი გამოსვლით ან ხშირად აღნიშნავენ, რომ საქართველოში ადამიანის უფლებების ფუნდამენტი გაგვეუბნებთან გვაქვს საქმე, აუწყებენ, რომ კი თავდაპირველად შეიძლება გეუბნებოდეთ, რომ ევროკავშირისკენ მიდიან და ევროკავშირი ავთქვათ, მაგრამ მათი ქმედებები საპირისპირო. მადლობა, ეს მერაბ ჯიხაძე იყო. მოქალაქე, რომელსაც თქვენ უსმენთ ახლა ბათუმელების პირდაპირ ეთერში. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენ ბათუმში ვართ საკონსტიტუციო სასამართლოსთან, სადაც მოქალაქეები ისე დგან ქუჩაში და ითხოვენ ხელახლა არჩევნების ჩატარებას დემოკრატიულ სამართლიან გარემოში.
ასე უცვლელი მოთხოვნაა პოლიტიკური პატიმრების გათავისუფლება და დღეს სწორედ ერთ-ერთ პოლიტიკურ პატიმარს, სინისის პატიმარს მზია ამაღლებას გადასცეს ევროკავშირის უმაღლესი ჯილდო სახაროვის პრემია. და სწორედ მე ამ ამის შესახებ ვეკითხები დღეს აქ მყოფ მოქალაქეებს, რომლებიც ისევ მოვიდნენ საკონსტიტუციო სასამართლოსა. მოდი მალხაშკარდო ეს გავესაუბრები ასევე სახაროვის პრემიის შესახებ. მალხას საღამოშიდობისა, რას ნიშნავს თქვენთვის ეს ამბავი სახაროვის პრემიის გადაცემა მზია ამაღლებელისთვის? რას ცulis ეს დღევანდელ ჩვენს მოცემულობაში? ძალიან არაცალსახა ამბავი არის, იმიტომ რომ ერთდროულად არის სიამაყის და დიდი მხარეების ბედნიერებისაც და ძალიან დიდი სასწრაფოების, იმიტომ რომ რამდენადაც ღირსეული და რამდენადაც მედეგი, რამდენადაც მამაცი აღმოჩნდა მზია ამაღლებელი, ამდენად შავი არის ქართული დემოკრატიის და ქართული სახელმწიფოს დღე. ზოგადად მდგომარეობა არის ძალიან მძიმე. რამდენადაც ამაყები ვართ, რომ ქართველი ჟურნალისტი, რომელმაც აჩვენა მთელ სამყაროს, როგორ შეიძლება მხილება მთელი სისტემის, როგორ შეიძლება თავად გახდე, ასე ვთქვათ, მეცვლებების გამყარების და ადამიანი, რომელიც ყველა ეპოქაში იქნება მაგალითი, როგორ შეიძლება იბრძოლოს საკუთარი საქვეყნო საზოგადო სიმართლისთვის და ამავდროულად სახაროვის პრემიის მინიჭება გადაცემა მზიასთვის ნიშნავს იმას, რომ საქართველოს პრაქტიკულად დაკარგა ის მრავალწლიანი შრომით მოპოვებული მდგომარეობა, რომელიც რა თქმა უნდა არ იყო სახარბიელო, რა თქმა უნდა არ იყო იდეალური და მიახლოებული ევროპის სტანდარტებთან, მაგრამ ქვეყანა ყოველთვის მიწევდა ნელი თუ ასე ვთქვათ ზომიერი თუ სწრაფი ნაბიჯებით რაღაცა ევროპული სტრუქტურებისკენ და ზოგადად ადამიანის უფლებებისკენ. ეს ევროპული სტრუქტურებიც იმიტომ გვაქვს ასე ვთქვათ დაჟინებული, რომ სწორედ იქ არის დაცული ადამიანის უფლებების ყველაზე მეტად. თვითმიზანი ასე ვთქვათ, რომ მაინც და მაინც ვთქვათ, თუ იქნება სხვა ტიპის გაერთიანება, რომელიც იქნება ორიენტირებული ადამიანის უფლებებზე და რომელიც აღიაროს კანონის უზენაესობას ისე როგორც ევროკავშირში აღიარებული, კი ბატონო, მაშინ გავხდები ამ ასე ვთქვათ ახალი გაერთიანების გულშემატკივარი. ამიტომ ჩემი მაშინაც კი როდესაც მზია მოკლესიაში მოხდა მე როდესაც ასე ვთქვათ გამოცხადებული იქნა, გამოცხადდა რომ მზიას გადაეცემა ჟურნალისტთან ერთად ეს ჯილდო, მაშინაც ეს ხის მომართმოდა. უბრალოდ ძალიან გამაყი ვიყავი და ამავდროულად ძალიან სევდიოდი, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში დარწმუნებული ვარ, რომ მზიაც ასეთ დღეში არის. მე ვიცი რა მისი ასე ვთქვათ მეტნაკლებად სულიერი მდგომარეობა და მისი მენტალური კონსტიტუცია, რომ რა თქმა უნდა ეს ძალიან ბევრ რამეს გადაწყვეტს შემდგომი თაობებისთვის. აქ და ახლა კიდევ ჩვენ ვართ ქვეყანაში, სადაც კრაკოვიდან დაწყებული, ბრიუსელი დამთავრებული, ლისაბონიდან დაწყებული, არ ვიცი, კატოვიცეთ დამთავრებული მზია ამაღლობლის და სახაროვის სხვა ლაურეატების ფოტოებია გამოფენილი და ერთადერთი ქვეყანა, სადაც მზიას სტენსილები და მზიაზე წარწერები იშლება და იდევნება არის საქართველო. და პრაქტიკულად ეს ყველაზე კარგად ასახავს იმ მდგომარეობას, რომ ქვეყანა, რომელსაც თავის დროზე ჰქონდა ძალიან კაფე ოპოზიცია გამოხატვის თავისუფლების უზრუნველყოფასთან აკავშირებით თავისუფალი მედიის არა მხარდაჭერის, მაგრამ თავისუფალ მედიასთან მუშაობის, თავისუფალი მედიის არსებობის წინაპირობები არსებობდა, ახლა უკვე პრაქტიკულად ვართ სახელმწიფოში, რომელიც გიტაცებულია და სადაც ყველა კრიტიკული აზრი იგონდება. ამავდროულად მზიას ძალიან კაფეო გზავნილი ჰქონდა იმ ევროპული სტრუქტურების მიმართაც, რომ ყველა საშუალება გამოიყენონ იმისთვის, რომ იბრძოლონ ეს მხარდაჭერა გააძლიერონ, ხო? ლოგიკურია, ამის შემდეგ გელოდებით, რომ შეიძლება გააქტიურდეს უფრო თქვენ სანქციების. არის რომ სანქციებთან დაკავშირებით ყოველთვის არის მსჯელობა და ჩვენ ვიცით, რომ დიდი სახელმწიფოები ამ ინიციატივას კი არა და ამ მუშაობას მოკავენ, იმიტომ რომ ევროკავშირშიც არიან სახელმწიფოები, მაგალითად უნგრეთი, რომელიც არათუ ბიძინა ივანიშვილის და ქართული ოცნების წევრების დასანქცირებას, არამედ ევროკავშირის მხრიდან უკრაინის მხარდაჭერასაც კი მოკავენ, ხო? დღეს თანამედროვე სამყაროში, ცივილიზებულ სამყაროში ასე ლაგდება ეს ყველაფერი. უკრაინის მხარდაჭერა ნიშნავს მზია ამაღლობის მხარდაჭერას და პირიქით. ჩემთვის ეს ასეა, იმიტომ რომ იმ ევროპულ სტრუქტურებსაც და თანამედროვე დასავლურ ცივილიზაციასაც უწევს ძალიან ბევრ გამოწვევასთან
დამკლავება, ხომ ეს იქნება შიდა თქვა სტრუქტურული გამოწვევები, მათი წევრების ძალიან ისეთი ცალსახა მემარჯვენე დამოკიდებულებები და უკრაინის დახმარებასთან დაკავშირებით არა ხარდამჭერი პოზიციები და ამავდროულად გლობალურად კიდევ უფრო დიდი გამოწვევები, როდესაც პრაქტიკულად ეკონომიკურ პოლიტიკურ ჭრილში ვთქვათ ის ტრადიციული მოთამაშეები და ტრადიციული პარტნიორები სრულად ახალ სტრატეგიას ახორციელებენ ყოველ შემთხვევაში დოქტრინასაც გიცვლიან საინტერესოდ რომ ევროპის კონტინენტიდან ფოთი ამოიყვება და ამავდროულად ყველა ძალიან კარგად აცნობიერებს რომ რუსეთის აი ეს სისხლიანი ვთქვათ იმპერიალიზმი რა თქმა უნდა არც დონბასით არც უკრაინის აღმოსავლეთით და არც თავად უკრაინით შემოიფარგლება, ამიტომ გამალებული ასე ვთქვათ მზადყოფნა და გამალებული მსჯელობა მიდის იმაზე თუ როგორ შეიძლება ეს შეკავდეს, ხო? სამწუხაროდ ახლა ამ ყველაზე მნიშვნელოვან მომენტში ჩვენი ქვეყნის მართველი ელიტა არის პრაქტიკულად მიბრუნებული ჩრდილოეთისკენ და დარწმუნებული ვარ რომ არა მხოლოდ რეკომენდაციებს, არამედ ინსტრუქციებსაც კი იღებენ. როგორც ეს პირდაპირ ნახეთ, ასე ფიზიკურ დონეზე, ხო? ფიზიკურ დონეზე, იმიტომ რომ ჩვენ იყო ირაკლი ყობახიძე აშხაბადში, ირაკლი ყობახიძე, რომელიც იყო იმგვარი ლიდერების შეკრებაზე, სადაც ალბათ დემოკრატიულობის პრეტენზიის მქონე სახელმწიფოს ლიდერებს სუმცირე ეხამუშებათ ყოფნა. პუტინის გვერდით დგომა და თურქმეთის პრეზიდენტის გვერდით დგომა თუ სხვა ასე ვთქვათ ლიდერების გვერდით დგომა, სადაც პრაქტიკულად ადამიანის უფლებებზე არ არის საუბარი, დემოკრატიაზე საუბარი არის. რა უნდა საქართველოს როდის ვიყავით ჩვენ საბჭოთა კავშირის გარდა იმ სახელმწიფოს ლიდერების გვერდით, ან რა სტრატეგიული პარტნიორობა გქონდა. რა თქმა უნდა მე არ ვამბობ რომ აჭყობაზე უნდა ვთქვათ ან გარკვეულწილად სატრანსპორტო დერეფნის უფრო გააქტიურებაზე და ასე შემდეგ, მაგრამ ეს ხო არ არის მარტო ეკონომიკური და სავაჭრო ურთიერთობებით განპირობებული, ეს არის აბსოლუტურად პოლიტიკური დღესდღეობით ნაკარნახევი ქცევა, რომელსაც ჩვენ ქართული ოცნების ლიდერის მხრიდან ვხედავთ. ანუ ეს ადამიანები მოიაზრებენ საქართველოს იქ, სადაც პრაქტიკულად ჭაჭანება არ არის, საუბარი ჭაჭანება არ არის იმაზე თუ როგორ შეიძლება დაიცვას სახელმწიფომ ქალაქის ღირსება, დაიცვას სახელმწიფომ და გარანტია მისცეს სოციალურ უზრუნველყოფას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ ყველაფრის აღდანახვა არის ან პოლიტიკური სიბეცე, ან პოლიტიკური აბსენტეიზმი, როცა მოქალაქეს არ უნდა ამ ყველაფერში ჩახედვა და თითქოს გონია რომ მასაც ეხება, ან შეგნებული მავნებლობა. ყველაზე მეტი კითხვა სწორედ იმ ადამიანებთან პრობლემის, რომლებმაც ძალიან კარგად იციან, რომ უამრავი რამ შავდება ქვეყანაში, უამრავი რამ დახუჭებულია უკვე და ისინი ისევ საკუთარ რაღაცა ადგილებს არიან ამოფარებულები, შეშინებულები, დამხალები თუ არ ვიცი. შეიძლება პირიქით სარგებლობენ ამ ყველაფრით და ცხოვრობენ თავიანთებს და გონიათ რომ ნებისმიერ ინფორმაციაში იქნებიან კარგი. ამიტომ რა ვიცი, მე მგონია რომ რაღაცნაირად დღეს კიდევ ერთხელ დაიწერა თანამედროვე საქართველოს ისტორია. მე მიყვარს ამის თქმა და კიდე გავუმეორებ ჩვენს ეთერში, რომ ბათუმელების ეთერში, რომ ჩვენ ვცხოვრობ ძია ამაღლობის ეპოქაში. როგორც სოლჟენიცინზე ყვებიან, როგორც ყვებიან სხვა თქვა საბჭოთა დისიდენტებზე და დასავლეთი ყოველთვის განიხილავდა მათი ბიოგრაფიებიდან გამომდინარე იმდროინდელ ისტორიულ, პოლიტიკურ, კულტურულ, სოციალურ სივრცეს, ასევე იქნება ახლაც. ყველა დაწერს, ყველა ისაუბრებს იმაზე, რომ ეს იყო დროება, როდესაც ჟურნალისტი ხალი იმგორად ჩასვეს ციხეში, რომ ერთი მხრივ ის პრაქტიკულად ქვეყნის მოღალატედ გამოაცხადა თავისი შინაარსით მართლა მოღალატე ქართულმა ხელისუფლებამ, საქართველოს ხელისუფლებამ, რომელსაც არაფერი არ აქვს ქართული და ამავდროულად მას მანდა დასავლეთში უკიდურესად დიდი აღიარება, ხო? 11 თვის განმავლობაში მზია მოკლებული იყო შესაძლებლობას, რომ უბრალოდ დაეკითხათ გამომძიებელს იმ შეურაცხყოფასთან დაკავშირებით, იმ არაადამიანი მოწყობასთან დაკავშირებით და ზოგადადაც იმ ფაქტთან დაკავშირებით, რაც მოხდა და 11 თვის განმავლობაში ირაკლი ყობახიძე, ნინო წილოსანი, მარიამ ლაშქი და ვიღაცაები სრულიად უსინდისო და უბუანო ლაპარაკობდნენ იმაზე, რომ ზია წარმოადგენს deep state-ს და მათგან იღებდა დავალებებს და მე 11 თვის თავზე სააპელაციო სასამართლოში ქუთაისში აღმოჩნდა, რომ ვერცევლაფერს ვერ მიაკლია გამოძიება. deep state-ი მზიასთან არ აღმოჩნდა და არც მზია აღმოჩნდა deep state-ი, ხო?
ანუ ამგვარი პროპაგანდისტული იაფასიანი სულების გადამკიდე ქართული ოცნება კიდევ ლაპარაკობს რაღაცა ღირსებაზე, რაღაცა მორალზე, რაღაც სამშობლოზე. მაშინ როდესაც პრაქტიკულად შეთითხნილი საქმით სხედან ათეულობით მოქალაქეებით ციხეში, ასეულობით მოქალაქეები დაასახიჩრეს, პრაქტიკულად დადასტურებულია BBC-ს ძალიან მაღალი პროფესიული სტანდარტების საგამოძიებო ფილმში, რომ სახელმწიფო იყენებდა აკრძალულ ნივთიერებას და ეს ადამიანები ჩვენ გვეუბნებიან, რომ არა. კი დაგშალეთ, კი დაგასახიჩრეთ, კი ასე ვთქვათ, ცემეთ, მაგრამ ქიმიური იარაღი არ გამოგვიყენებია და რომელი ქიმიური იარაღი, სულ ვთქვათ, რომ ქიმიური იარაღი არ გამოიყენებია. რომელი ცემის ფაქტი გამოიძიეს, რომელი დამცირების, არაადამიანური მოპყრობის და სხვათა შორის ქართული ოცნების პრაქტიკულად მხარდამჭერად ქცეული სახალხო დამცველი და მისი ოფისიც კი ადასტურებს იმ გარემოებას, რასაც ამბობდა BBC-ს თავის გამოძიებაში, სახელმწიფო უარი უთხრა მათ მიეწოდებინა პასუხი კითხვაზე, რა ნივთიერება გაურიეს წყალში და ამავდროულად იგივე სახალხო დამცველი ადასტურებს თავისივე იმ დროის გამოქვეყნებულ დოკუმენტებში, რომ მიდგომა, რაც გამოიყენა შისფრენა განსაკუთრებულ სამინისტრომ და ზოგადად ძალოვანმა სისტემამ 1 წლის წინ ნოემბერ-დეკემბერში აქციების დარბების დროს იყო ადამიანური და ადამიანის წამებასთან გათანაბრებული მიდგომა. ამიტომაც ნორმალურ საზოგადოებაში ჩვენ კი არ უნდა ვიქსაქსებოდეთ და კი არ უნდა ვეძებდეთ ერთმანეთში რაღაცა დილეს თუ ასე ვთქვათ რაღაცა ბეწვს. არამედ უნდა ვერთიანდებოდეთ იმისთვის, რომ ამ ქართულ ოცნებას მოვთხოვოთ პასუხი იმაზე, რაც პრაქტიკულად ადასტურებულია. უნდა მოვთხოვოთ პასუხი იმაზე, რომ 13 წლის განმავლობაში როცა გვეუბნებოდნენ იმას, რომ აი ყველაზე კარგი მმართველობა, მათივე გადაწყვეტილებები და დაჭერები და დაკითხვებით და ასეულობით მილიონი ლარის ამოღებით პრივატიზაციის სახლებიდან პრაქტიკულად ადასტურებენ იმას, რასაც მე და თქვენ პერსონალურად და ჩვენი ორგანიზაციები, რომელსაც წარმოადგენთ და კიდევ სხვა ათეულობით სხვა მედია ორგანიზაცია და არასამთავრობო ორგანიზაცია ამბობდა, ქვეყანა იხჩობა კორუფციაში, რომ მიტაცებულია ძალაუფლება, რომ პრაქტიკულად მაფიოზურ დაჯგუფებასთან გვაქვს საქმე, რომლებიც ახლა უბრალოდ ცდილობენ ითამაშონ კანონის უზენაესობანა იმისთვის, რომ ადამიანებს დააჯერონ თითქოს კორუფციას ეკუთვნიან. ეს არის მოცემულობა და ამ მოცემულობას ყველაზე კარგად თარდაახლა და რა თქმა უნდა მზიანდება. ამიტომაც ის არამხოლოდ სახაროვის პრემიის ღირსია თავისი ქმედების და თავისი ასე ვთქვათ სამოქალაქო გმირობის გამო, არამედ დედამიწაზე არსებული სხვა ყველა ცივილი ყველაზე მაღალი ჯილდოების, იმიტომ რომ პრაქტიკულად გახდა კრისტალი ჩვენი საზოგადოების და მე სულ წუხვა რომ საქართველოს ვერ შვა ვერც 90-იანებში, ვერც 80-იანებში, ვერც 2000-იანებში ვაცლავ ხაველის მსგავსი პოლიტიკური ან საზოგადო მოღვაწე, მაგრამ საბედნიეროდ შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენ ყავს ზიანობა. მადლობა. ეს მახაჩკარდუა იყო აქტივისტი და საერთაშორისო გამჭრელობა საქართველოს ანალიტიკოსი. თქვენ მოსმენთ ჩვენს პირდაპირ ეთერში, თქვენ უსმენთ ბათუმში საკონსულტაციო სასამართლოსთან გამოსულ მოქალაქეებს, მათ მოსაზრებებს და მათ შეფასებას ბოლო პოლიტიკურ ამბებთან დაკავშირებით, მათ შორის დღეს მე მათ ვეკითხებოდი სახაროვის პრემიაზე, რომელიც ევროკავშირის უმაღლესი ჯილდოა და დღეს ის გადასცეს მზია ამაღლობელს ჟურნალის, გამოცემა ბათუმელების და ნეტგაზეთის თანადამფუძნებელს და დირექტორს. ის პირველია საქართველოს მოქალაქეებს შორის, ვინც მიიღო სახაროვის პრემია. ესმით ჩვენს ვებგვერდებს ბათუმელები ჯი და ნეტგაზეთი ჯი რომ მიიღოთ განახლებული და სანდო ინფორმაცია, ასეთ იყო ბათუმელების პირდაპირი ჩართვა დღეს აღამოს. მადლობა ყურადღებისთვის. დროებით.